Eters Xnis Mamuka Khazaradze, coaliția ძლიერი საქართველოს ლიდერი და სტუდიაში ვიწვევთ Mamuka Khazaradzes. Mamuka, მოგესალმებით, მე გილოცავ გამარჯვებას. Მე ყველა ოპოზიციურ ლიდერს გილოცავ გამარჯვებას, იმიტომ რომ ოპოზიცია ამარჩევნებში გამარჯვა, ეს ნამდვილად ასეა. Დღეს მოვისმინეთ ის რაც ალბათ ამ ეტაპისთვის უნდა მოგესმინა. Მე ხო ერთიწოთით Mamukas მივესალმები მეც და ვიდრე პირველ კითხვას დაუსვა, მე შენ მინდა რომ კითხო. Სანამ ეხა Chemovidă discuții, Rom ახლა ოპოზიციას, რომელიც ჩვენ ავირჩიეთ და რომელსაც ვენდეთ ამ ბრძოლაში მას ბოლომდე უნდა გავყვეთ, ბოლომდე გვერდში უნდა დავუდგეთ და ერთად უნდა გადავარჩინოთ ჩვენი ქვეყანა. Ეს არის ჩემი შეხედულება. ჩემი აზრიც მინდა ვთქვა, მე მაგალითად მიმაჩნია რომ ბრიფინგზე კი არ უნდა მოგესმინა ოპოზიციის სამოქმედო გეგმა. Ამაზე ვილაპარაკებთ მამუკასთანაც, ნიკა გვარამიასთანაც, ეკა ხერხეულიძე, გიორგი მარგველაშვილი, ეკა ბესელია. Არამედ ეს ხალხი ვინც ქუჩაში გამოდის საპროტესტოდ, ვინც 26-ში წავიდა და ცვლილებებს მისცა ხმა, იმსახურებს, რომ სწორედ მათ წინ მოხდეს ამ გეგმის გახმოვანება. Ანუ მხოლოდ ბრიფინგზე კი არა, პირდაპირ ეს ხალხი უნდა იდგეს იქ, სადაც ოპოზიცია საკუთარ სათქმელს მათ ეტყვის, როგორ აპირებენ მოქმედებას. Ახლა მაპატია წეგანწარმეული სიტყვის ეს და შეგიძლია დაიწყო. Ზუსტად მაგის თქმას ვაპირებდი, რაშიც ახლა რაზეც ვისაუბრეთ მე და შენ და ალბათ ახლა ყველაზე სწორია რომ მამუკა ხაზარაძისგან მოვისმინოთ უფრო მეტი დეტალი თუ შეიძლება რომ გავიგოთ მამუკა იმიტომ რომ დღეს მოვისმინეთ არა მარტო ბრიფინგზე მანამდეც იყო განცხადებები სადაც ამბობთ ლიდერები რომ ჩვენ არ გვაქვს შეცდომების დაშვება და ეს მართლაც ასეა უფლება არ გვაქვს შეცდომების დაშვების იმიტომ რომ დრო არის ძალიან ცოტა რომ ხალხს რომ ვეტყვით გამოდით უნდა ვიყოთ მზად იმისთვის რომ გამოხვალთ რა მოხდება მერე ესეც უნდა ვიცოდეთ, იმიტომ რომ ხალხი ძირითადად ღელავს სხვათაშორის სოციალურ ქსელში ახლა ასეა რომ გაგვიყვანენ ისევ დაგშლიან, ალბათ ასეც იქნება, ზოგჯერ გამოვალთ, მერე შევალთ, ზოგჯერ შეიძლება მერე ერთხელ გამოვიდეთ და ალბათ დავრჩეთ იქ ხანგრძლივი დროის განმავლობაში. Მოდით აი გვითხარით, როგორ აპირებთ ახლა მოქმედებას, როგორ დაიცავთ იმ ამომრჩევლის ხმას, რომელმაც თქვენ მოგცათ ხმა კოალიციურ პროევროპულ კოალიციას და კონკრეტულ პარტიებზე და კოალიციებზე ახლა რა არ ვსაუბრობ და როგორ აპირებთ რომ დაინიშნოს ხელახალი არჩევნები. Მოგესალმებით, მინდა თავიდანვე დავიწყო იმ განცხადებით რომ არავითარ შემთხვევაში არ შეიძლება ეხა რაღაცნაირი ნიჰილიზმი, თავდასხმები და კრიტიკა კი ბატონო, მაგრამ არავითარ შემთხვევაში არ შეიძლება ისეთი განწყობის შექმნა რომ რაღაცა არის წაგებული პირიქით. Ესეთი მართლები, ესეთი წელში გამართულები არ ყოფილვართ არასდროს. Მე ვლაპარაკობ ჩემ თავზე, ჩემ მეგობრებზე და იმ ესე თქვა მოქალაქეებზე და საერთოდ ჩვენ მოქალაქეებზე, ვინც მიიღო არჩევნებში მონაწილეობა და რომელსაც სპეცოპერაციით ბიძინა ივანიშვილმა რუსული მეთოდებით წაართვა არჩევანი. Და ეს ჩვენ ხო მიჩვეული ვართ საქართველოში, რომ გაყალბდა, მაგრამ ნუ ყველგან ხდება და რაღაც რამოდენიმე პროცენტი. Მეგობრებო, საქმე გვაქვს დიდ კრიმინალურ სქემასთან, სადაც კიდევ მეორე სპეცოპერაციით ჩვენ წაგვართვეს არა მარტო ხმები, რაც უკვე ძალიან დიდი დანაშაულია, არამედ მომავალი, იმიტომ რომ ამას უკვე მოყვა ევროკავშირის განცხადებები, ელჩების განცხადებები, მთავრობასთან ურთიერთობის შეწყვეტა, შვედეთმა უკვე განაცხადა და ასე შემდეგ და ასე შემდეგ. ეხლა დღეს რა მოხდა და მინდა ყველა ძალიან კარგად აუხსნა ეს ყველაფერი. Დღეს ჩვენ პირველად ძლიერი საქართველოს ოფისში განუცხადეთ
პირველი რაც გამოაცხადეთ, რომ შეუქმნით შტაბი. Რომ დასავლურმა ოპოზიციამ, რომაც გადალახა და მოიპოვა საკმაოდ დიდი რაოდენობის ხარდაჭერა და პრაქტიკულად გაიმარჯვა ამ არჩევნებში, თბილისის მაგალითი ამას მეტყველებს და ეს არის ძალიან კარგი ინდიკატორი, რომ თბილისში ამ გაყალბების პირობებშიც კი ოპოზიცია მოიგო, დღეს ჩვენ შეუქმნით შტაბი. Garda amisa, amchnis ganalobashi, tau dau esegi, tau galavat, midioda mushaoba, imt kitsebuleve bishegrove baze, romelmats dresuke, dresagamos, titkmis, bolomde, moihara tau. Da, madlu aminda, gada uhado, hvela partii sa urmat genels, samokala ko sa zugadoe bas, ima entuziast adamiane, solumbit, kamogohmauren, meminda githrat, sakmaut seriozuli. Masala არის შეგროვილი. Garda მარტო იმის ძახილი რომ გაყალბდა და ესე თქვა არჩევნები წაგვართვეს, ეს არ არის საკმარისი არჩევნი მოქალაქეებისთვის და არც საერთაშორისო საზოგადოებისთვის, იმიტომ რომ ამას ჭირდება მყარი დასაბუთებული დოკუმენტირებული მასალა. Ეს მასალა იქნა შეგროვილი. Ეს უკვე მეორე სიახლე რომელიც დღეს ჩვენ განვაცხადეთ. Ამ შტაბის ფარგლებში შეიქმნა საკომუნიკაციო სტრატეგიული საკომუნიკაციო ჯგუფი ყველა პარტიის წარმომადგენლებს, რომელსაც ექნება მედიასთან და ჩვენ საზოგადოებასთან მყისიერი კომუნიკაცია რაკეთდება. Რაც ყველაზე მნიშვნელოვანია, ეს დოკუმენტაცია ყველაფერი გადაეცემა პრეზიდენტს იმ მოთხოვნით, რომ ეს ძალიან სერიოზული მასალა გადაეგზავნოს ჩვენ სტრატეგიულ პარტნიორებთან. Იმიტომ რომ იმ ადამიანებს, იმ სტრუქტურებს ჭირდებათ კონკრეტული ხელშესახები დოკუმენტალური კიდევ მეორებ მასალა და აქ არ იყოს რაღაცა მარტო ვიდეოზე და რაღაცა ასე ვთქვათ Facebook-ზე გავრცელებული იმით. Კიდევ მეორებ, აი კი ვიცოდი რამხელა მასშტაბის დაყალბება და ასე ვთქვათ მიტაცება მოხდა, მაგრამ როცა ამ მასალას ჩახედავთ, მინდა გითხრათ, რომ აი წარმოუდგენელი მომზადებული და დიდი ხნის დაგეგმილი ოპერაცია, რომელზეც ჩართულია ვირტუალური და IT, ესე თქვა ტექნოლოგიები, ჩართულია კარუსელი ახალი ტიპის, ჩართულია ესე თქვა თვითონ ის წინასწარი, წინასაარჩევნო იმის შეგროვება პირადობის მოწოების შეგროვება და მისი გამოყენება, მკვდარი სულების უზარმაზარი არმია. Da, ასე შემდეგ და ასე შემდეგ. Რაც ყველაზე მთავარია ფარულობის თემა. Ფარულობის თემამდე მამკა ერთი წუთი თუ შეიძლება გაგაცხვეტინებთ. Აი, ჩვენ როცა ვსაუბრობთ, როგორ გაყალბდა არჩევნები და რა დანაშაულს ჰქონდა ადგილი. Წეგან პირველებს ჰქონდა, აშუქებდა. Არჩევნების დღეს თბილისში რუსული პროპაგანდისტული ქსელის შემქმნელი ალექსანდრე მალკევიჩი იმყოფებოდა. Რეპორტიორები საზღვრებს გარეთ ავრცელებენ ინფორმაციას, ავრცელებს ინფორმაციას. Რუსი და მაყურებელს მინდა უბრალოდ განუმარტო, თქვენ კი იცით, რუსი პროპაგანდისტი მალკევიჩი არის ევროკავშირის ამერიკის შეერთებული შტატების, კანადის და სხვა ქვეყნის სანქციების ქვეშ არჩევნებში ჩარევის გამო მოკლედ შანტაჟი არის შეერთებული შტატების მხრიდან ძებნა არის გამოცხადებული და მისი ადგილსამყოფელის დასადგენად ჯილდო 10 მილიონიც კი იყო გამოცხადებული. Ახლა წესით ეს რეკა რეალურად უნდა დაადგინოს გამოძიება, მიიღო თუ არა ქართული ოცნების მხარდამჭერ კამპანიაში ჩართული პირი, რომელიც ასევე ამერიკული გამოძიების თანახმად ამერიკის არჩევნებშიც კი ჩაერია ჩართული ქართულ არჩევნებში და ქსელის შემქმნელი მაყურებელს ეტყვი და შემდეგ განვაგზოთ სულ მცირე პირველების ინფორმაციას ვუყვები ახლა მაყურებელს. 2019 წლიდან მალკევიჩი იყენებდა თავის კომპანიას ეროვნული ღირებულებების დაცვის ფონდს, აი თუ გეცნობათ რამე, რათა ტროლების ქარხნის დამფუძნებლის ევგენი პრიგოჟინის სახელით გლობალური გავლენის ოპერაციებისთვის შეეწყო ხელი, როგორც პრიგოჟინი, ისე მისი ტროლების ქარხანა, ინტერნეტ კვლევის სააგენტო ამერიკის 2016 წელზე არის საუბარი, ამერიკულ არჩევნებში ჩარევის გამო დასანქცირდნენ. Ანუ, აი თქვენ ეხა რატო მოვაყოლეს ყველაფერი თქვენს ნათქვამს, როდესაც საუბრობთ ჩარევაზე და IT ტექნოლოგიები, ხო, რომელზეც ეხა მამკა საუბრობთ. Მე რატომ გაჩთაბეჭდილება რჩება, რომ აი ეს ყველა ჩვენი მცდელობა, მე რა თქმა უნდა ყველაზე არ მაქვს საუბარი, მაგრამ არის კატეგორია, საკმაოდ დიდი კატეგორია ადამიანების, რომელიც აი ამ ჩვენ გულისტკივილს ამ ბრძოლას უყურებს როგორც შოუს და არის მის შინარს. Რატომღაც ესეთი შტაბეჭდილება რჩება და
goniat ro is rada da cheka chom saubrot are kheba mat. Es ari qolaze di problema. Me vpikrob kide zalen karkat unda tsqnara da uxstat am adamianebs, im adamianes romlits am skemashi iqo chartuli, nu esqo danashaulia. Chven gvaqarguineben momavals. Momavals gvaqarguineben konkretul momavals. Da, migvatreven ჭაობში, რომელსაც ჰქვია რუსული ჭაობი, გინდა პოსტსაბჭოური ჭაობი დავარქვათ, გინდა ახალი იმპერიალისტური ჭაობი დავარქვათ, ჩვენ შვილებს აკარგვინებენ ნორმალური ცხოვრების საშუალებას. Და აი ეს ყველაფერი, რაც ახლა ეკრანზე გადის და რაც მოხდა ჩვენ თვალწინ, ეს არ არის ჩვეულებრივი ამბავი. Სწორედ აი ეს იმ ადამიანების საშუალებით, რომელსაც სახელმწიფო უხდის ფულს და რომელმაც კრიმინალურ ქმედებაში მიიღო მონაწილეობა, ჩვენ ქვეყანას შეუქმნა უზარმაზ ჩვენ ეროვნულ ინტერესებს, თითოეულ ჩვენ თაგანს, თითოეული ჩვენი ოჯახის წევრს, თითოეულ მომავალ თაობას შეუქმნა უზარმაზარი პრობლემა. Ჩვენ უსაფრთხოებას, ჩვენ მშვიდობას. Ეს არ არის რაღაც არჩევნები და ეს არ არის ვიღაცა ვიღაცის გამო, თვალის ჩაკვრის გამო, ან 50 ლარის გამო, ან სამსახურის დატოვების გამო რაღაცა ვიღაცას რაღაცა გაუკეთა. Ეს ძალიან კარგად უნდა გაეაზროს ყველა, ვინც გვისმენს და ვინც კიდე მოგვისმენს. Roma dai chaidines, ubrol danashauli ki ara. Ma chaidines tsedi danashauli, romelits moubrundeba matats pirvel ligshi. Da titol chven tagan. Pirveli gushin kho itva uko Evrokavshirze. Herchinskis ganzkhadeba, anu gaqevrianebis protsesi dasrulebuli am etapze. Amiti unda davitsqo. Iga, ameto, eta tveras tvit, tveras tvit, es Malkevichis ambovi. Es ar katastrofa. Es ari ეს არის კიდევ ერთი დასტური იმისა, რომ ბიძინა ივანიშვილი ამ ქვეყანაში წარმოადგენს რუსულ სპეცსამსახურებს. ბიძინა ივანიშვილი აკეთებს ყველაფერს, რომ ჩვენ მომავალ თაობას, ჩვენ შვილებს გადაუკეტოს ნორმალური ცხოვრების, ნორმალური განვითარების პირობები. ამიტომ, როცა ლაპარაკია, რას ვაკეთებთ, აგ ოპოზიცია ადამიანების და მომრჩევლის და მოქალაქეების გარშე ვერაფერს ვერ გააკეთებს. Ჩვენ უნდა მოემზადოთ საკმაოდ სერიოზული წინააღმდეგობისთვის. ჩვენ არ ვეწინააღმდეგებით ან არ აგვაქვს გამოცხადებული პოლიტიკური ბრძოლა ქართული ოცნებისთვის მარტო. ჩვენ წინააღმდეგ დგას რუსული სპეცსამსახურები, მეგობრებო, ეს ძალიან კარგად გაითვალისწინეთ, რომელმაც ჩვენ ქვეყანას კარგი არაფერი არ გაუკეთა. Da, ეხლა კიდე ბოლო წერტილს ვამს, რომ წაგვართვას თავისუფლება და წაგვართვას ის, რაც ჩვენი სისხლი და იმით არის უფლით მოპოვებული საუკუნეების განმავლობაში. Კი, მე მინდა რომ ცოტა მეტი ვუთხრათ და თუ შეიძლება ჩვენს მაყურებელსაც, ამომრჩეველსაც და საზოგადოებას, რომელიც ძალიან ღელავს და ეს ძალიან გასაგებია, რომ ადამიანები არიან გაბრაზებულები, რომ მათ უნდათ სწრაფად შეიცვალოს ვითარება, იმიტომ რომ ხმა მის ეს სულ სხვა ალას და ხელისუფლება მიიტაცა ამ დროს ქართულმა ოცნებამ და რეჟიმმა. ვერ მიიტაცებს. Აი მოდით ეხლა ჩავშალოთ, ბატონო მამუკა. ვერ მიიტაცებს, იმიქიდა მეორებ. Რომ თუ საქართველოსი გადაგვარდა თავისუფლებისადმი ბრძოლა და ამდენი ესე თქვა შრომა და წვალება ვიღაცამ ესე გაატანა ბიძინა ივანიშვილს, მაშინ მართლა ყველაფერს ღირსები ყოფილიყო, მაგრამ მე ამის არ მჯერა. მე არ მჯერა ამის, მე არ მჯერა რომ აი ამ სიდუხჭირეში მყოფი ადამიანები, სადაც ნახევარი საქართველო გასულია ქვეყნის გარეთ, იმეთი ოჯახის წევრები იმ ძალას აძლევენ ხმას, რომელსაც ესე დღეში ჩააგდო. Მე არ მჯერა უბრალოდ ამის რა. Და ეს ფაქტია. ფაქტია, აიღეთ მარტივი მაგალითი, ემიგრაციაში 90,000 ადამიანი დარეგისტრირდა. ხო ხო, იცით, დარეგისტრება უცხოეთში რო ცხოვრობ, არ არის მარტივი რაღაცა. რატო რეგისტრირდები, ხო? ისევე იქნებოდნენ არხეინად, როგორც იყო წინა არჩევნებზე, მე მგონი 15-18,000 ადამიანმა მიცა ხმა. Და არ დარეგისტრირდება 90,000 ადამიანი რეგისტრირდება და 30,000 აქვს საშუალება. Რომ მიიღოს არჩევნებში მონაწილეობა, ესე იგი პრობლემაა, ხო? ესე იგი შეიძლება გამოიკვლიო ეს და იმიტომ რომ შეგნებულად გააკეთეს, ხო? 8 საათი იდგა ხალხი, 9 საათი იდგა ხალხი 10 კვადრატულ მეტრიან ოთახში რომ შესულიყო და ეს არ დამთავრდება პირდაპირ გეოვნებით. აი, საერთაშორისო ამიტომ ჩვენი პასუხისგებლობა, რომ ეს პროცესი, ან საკმაოდ სერიოზული პროცესია, ხვალდაზე უცბად ეხა არ დათმობენ ბუნებრივია, ეს არის კომპლექსური. აი, ეს კომპლექსური მიმართულება იყო. აღვიჭურო ძალიან სერიოზული ძალიან სერიოზული, ესე თქვათ, მოთმინებით პირველ რიგში და ამ ბრძოლას მოიგებს, რაც ეყოფა ნერვები, ვინც ბოლომდე დადგება და მე და ჩემი თანაგუნდელები ვდგავართ ბოლომდე ამ პროცესში, იმიტომ რომ მეტი ისტორიაში ეს თუ ეს ამბავი თუ ჩვენ ესე თქვათ ესე გავატანეთ და არ ჯერა რომ ეს ესე მოხდება, დარწმუნებული რომ ჩვენ ამას მოვიგებ, უბრალოდ სხვა შანსი
Ferma, ce înșuli și nu se țara? Ești cuas dau, sau Facebook zeți dau, țara, principiul și e harce, ne bucă, da, srulebulia, da, me armați o heps complexe, bihia obis, meți hrană, merișe, mă uhazi, am arce, lepze, gelo pare că bite, hlar, ogor jurnalisti, da, plus, ogor să am un ceveli, minți hrană, meri, minți parul, da, nu ești, ce ni ne va, absolut, da, me ugalo, hia, doambo, hamas, e hlatan, ce îmi schit, hoa, suc, au șir de ba. E hlat, unde, da, ghisot, chit, hoa. Rogorț jurnalistma, dar rogorț amum cevelma, vin ce mă ohazeț hriani. Rogor apirep daițuat ce mihma. Rogor apirep daițuat opoziția sa putari amum cevle bishma. Da, ghetuit un tower pretenzie. Psanam ce mă vidodi, ori sa mi s-a atit adre. Ce mi stanam somle psuechit hebodi, romle bizararian jurnaliste. Biroi, tkoenda, ghit hobi gaut co opoziția sa virueli, im games. Iho tu ara 600 lebeli, rodesat ori exit polit. Da, da, stul, da, da, mere Harris X-is ganmarteba, savikit havnika roca Shemova. Rom opoziția, moi goer toblio bașida, cartulma oțneba, moi parahmebi, ima vehames, iho tu ara 600 lebeli, rom dați hebuli, iho protesti cucidan, da meore, hoela saxeski, hoarați me. Rogor apirep daițo ce mihma, ce ho partiebze, joari argo, se ca da țerele, tu șen me, mițlu e pimeț, mașin me carga, rogor să am un ce. Da, ca, inga, zalen car închidhua, ta din dimar lovaro, a se pinda pe me chit hevitoro, ehla ragața, reveranse, bizdruarare, sacmut se rezura. Cu ara, eschit hoi, pasul sa ce i roi. Esare, ce ni cuernis. Cuvântul este mama valze, da, agar ganu aucțo prasnici, nu se scoală pe nici. Da, ticiul nici nu e igulis cu abu nebrevera. Este că pirueli, mai rogors, se tocuat, tocuens mier, ceoli, partii, sarumand gândi geunui. Pirueli, mai unda moi de tocuent an momza de buli, pirueli, ro documente ro gitrat, ro are emoțiura, ro vige de tavaget, da. Este cu admere via ro da acția za vidza horoit, ro vige vidit da, mere da, ca cu calbe, ar me pirueli, mai unda dau do. Masala, documenturi, masala, amit da mandat storebeli. Amat da cirta dro. Te esc procesi grzeldeba. Eserti. Meore, me onda githrat. Rom, mei, marto imi, ce me emoția zedar, agața, ima ze chiara or, dacă drobili ro, gabui halbez, da moctaces. Aramet, aia maze, dacă drobit, me onda moctet cuen. Garantia, rom, mei aras dros, aia am taurobas, armiuțem aranair legitimațias. Rogorț, am șemt huaci, ce e zlieri sakatul ruavi, orasiatasi, da, ahlovi, orasiatasi, hmis, caru madgenlebi, arasdros, bidzine Ioane Șulis, da, mis, gam halbebel, kunz, armiu, ce e legitim. Arasdros, raca runda, da, ghez, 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 Anu vidre arșe încribeba parlamente. Roțau la paracot, roțau la paracot, ro arșe ucrit, este că arșe ucrit. Imitom rom, mat ca artus momavali, aiam criminaluri actit, de spețoperațit, ce-n momavals, ce-n șuileps, da ce-n momavals, situl ce-n tacas. Ez meore, mesame, tkona daina hotro, me ambrzolași, tkona iar ceuli partia, ambrzolași uar medgrad, Max nebiscopa, arasdros, arugalatem, tkveni arčevas. Imitoro, tkveni arčevani, iskiara, programul mogeconat, tkveni arčevani, ak principul arčevani, zatavar tu aračevani, tkveni faktoria, tkveni tavaris, tavaris, tkveni akromodio, laparagoj, ataslarian pensiaze, orasete samuša odgilze, mara, kvada zem tavari, akari, sahemcipo, intereseps, sada, rogor, davicaut. Amitom, mec pasul, cu la peramaze, patanul de urlot. Vag documentul masala. Ce vag, ucue, dres, kithare, des, arvici și amcinia tuara, mi-am goni, nici nu am baviero. Sami partia, ucue, dres, erci tap și ga ertian, da? Mi-am dat, Amatan, ce sakme aragok. Am procesul, nu știu, nu am prezentat rolul.
იმიტომ რომ ეს არ არის მარტო ოპოზიციური პარტია, გულნატ კენია და უბრალოდ რაღაცა პრეზიდენტმა ამ გეგმაზე იცოდა თუ დღეს ბრიფინგიდან შეიტყო. Არა, პრეზიდენტმა იცის, რა თქმა უნდა, ჩვენი მოქმედა ჩვენ კონკრეტულად ყოველდღიურ კავშირზე ვართ. Da, mas dres chabardeba, es qualaperi dres ora qualdilas chabardeba, teli dokumentatsia, sagmot botsulobiti dokumentatsia. Amiton es ari zalem mishloni ambavi da rat qualze tavaria inga. Veranaerat ver ugalatet, arts zerti arvis arvis ar migalatia, mara veranaerat ver ugalatet, amurchevels ki ara, chem shvilos ver ugalatet. Qualaps tavidavani, qualas didi amurchevel ari chemi ojekhi da chemi shvilebi. Amiton me uda mat chavabaro is angarishi. Ro am tchuiul, verseve guebi, veras dros. Im gamesi hotuarese sa trebeli rom gasuliho opozicia protestit kuchas. Rakma unda ari, oitor ara gavedit chuen orshabats protestat davinakhet ro uzarmazari raodenob adamiani pikrops ise rogor chuen, magram am adamianebs emotsiis garda ro mogvatques, unda masala ara masala chirdeba inga, masala chirdeba ro daudo ro ki mogatques, mara rotsa getqvis vigats ai neutralori adamiani rotsa getqvis, tundats utskhveli damkurebeli manakhe, an elchi, an ar vitsi misia, ra gaqetsda da raze gaq pretenzia, unda miwechio chuen ესე თქვა, ცოტა პრაქტიკულები იყო საჭირო. Ამას დაჭირდა ერთი კვირა, ხო? იგი მოდი ის კითხვა დავსვათ, შენ ყველა გადაცემაში სვამ ხოლმე ამ კითხვას. Არა, რეალურია. ხო, და იმიტომ რომ და ბატონ მამუკა დააკვირდებოდით, რა თქმა უნდა, მაგრამ ვიდრე სხვათაშორის ეს განცხადებები იქნებოდა, ინგას ქონდა სულ აი ეს კითხვა. არის თითქმის ყველა განცხადებაში ჩვენი საერთაშორისო პარტნიორების აქცენტი რუსულ კანონზე და აქცენტი მეორე ასევე კანონთან დაკავშირებით ეგრეთ ოჯახური ღირებულებების ოჯახური ღირებულებების კანონზე რომ ოცნებამ უნდა გაიწვიოს ეს კანონი ეს ყველაფერი ერთი წუთი ეს ყველაფერი იმის ფონზე რომ არჩევნები ჩატარდა დარღვევებით რომ არავინ მას სამართლიანად და თავისუფლად არ აღიარებს და ასე შემდეგ აი რომ მოხდეს ასე და ოცნებამ წაიღოს ეს კანონები უკან და შემდეგ დადგეს საკითხი რომ აი ასეთ არბიტრებაში ჩავერევი პარტნიორებმა ივანიშვილმა და ანუ ამერიკის ერთს უნდა შეხვდეო ანუ პარტნიორებმა სხვადასხვა შეხვიდეთ პარლამენტში შეხვალთ ამ შემთხვევაში ეგა მეგობრებო ძალიან კარგად მინდა კიდევ ერთხელ აღხსნა რუსულ კანონსაც გამოვიტან და ყველა იმ კანონმდებლობას რომელიც უშლის ჩვენ ქვეყანას ჩვენი ეროვნული არჩევანის ანუ ევროპული არჩევანის გზაზე ამიტომ ესე საკითხის დაყენება არასწორია. ჩვენ დღეს ვართ შეურაცხყოფილები. თითოეული ჩვენი მოქალაქე არის შეურაცხყოფილი. იცით რა, თო შეიძლება ადამიანი ჯიბეში ჩაგიდოს, ჩაგიყოს ხელი და ამოგიღოს და ფული მოგპაროს, ხო? მაგრამ აი სულში რო ჩაგიყობს ხელს და ყველაზე მთავარს ამოგაცლის და მერე გეოვნება, რომ იცით რა, მოგერიე და შენ არაფერი არ ახარ, აკ არ არსებობს. არ არსებობს კიდევ ვიმეორებ რა, მაგრამ კიდევ ეს არის ემოციური ამბავი, ხარ მე რო ვლაპარაკობ, მაგრამ როცა ამას დოკუმენტალურადაც გაჩვენებ, ეგა რომ ეს მარტო ის კი არა, უბრალოდ არ მომწონს და რაღაცა ემოციაში გადაგიყვანო, დოკუმენტალურადაც რომ გაჩვენებ რა გააკეთეს, რა საზრდობა გააკეთეს, ხო, რა კრიმინალი ჩაიდა, ეხა იმაზე რა ქვია, ფარულობაზე რომ დაიწყე, ხო, საუბარი რა, ეხა მახსენდება, არ ვიცი რამდენად კორექტულია, რო თქვა ბუდიში ვიხდი წინას არ, მაგრამ ხო ყველამ დავინახეთ რომ მელანი გამოდის მეორე მხარეს. ამაზე ხო არ დავობთ. იქვე დავინახეთ, ბატონო მამუკა. აი ეს ხო არ არის 100 შემთხვევიდან 2 ეს აი მახსენდება ეს ამბავი ხო ნახევრად ფეგძიმე ხო არ არსებობს ხო? არ არსებობს რა და ეს გამოჟონილია. გამოჟონილია რა თუნდა ამას რა თუნდა ბევრი მსჯელობა მე სხვა იმაზე არგუმენტებზე აღარ ვლაპარაკობ. როცა ყველაზე მთავარი, ერთ-ერთი ყველაზე მთავარი ესე თქვა, გარანტია არჩევნების უნდა იყოს ფარულობა. თორე მასე ხელისაწვევითაც შეგვიძლია არჩევნები. კონსტიტუციურად გარანტირებული უნდა იყოს ეს. თუ იქ ეჭვი ეპარება ვიღაცას, მე დავინახე იქ ინგამ ან თქვენ ეკამ ან ნებისმიერ ვის მიცა ხმა და მე ეს გამოვითვალე ხალხი ზომავს. ხალხი ზომავს ხალხს რო უჭირავს ხელში და უკინდა რო ჩანს თქვენ სურათები რო ნახეთ, ხო? ადამიანები ზომავენ რომ აი 10 სანტიმეტრის ქვემოთ ახლები არიან, ცოტა ზემოთ ის არაფერია. აი, დაგავიწყდეთ რომ აქ საჯარო მოხელეებმა მისცეს ოპოზიციას ხმა. ეს არის კატასტროფა. ეხა მე არავისთვის არ დამიმალავს და ღიად ვაკეთებ, ხო, თქვათ არჩევანს და უცნაურობა გითხრათ, ჩემ შვილს ვეუბნებოდი ეს ფარულობის თემაზე.
Me ikve arts ke mimikcevia tko quradgeba imito ro arts dasamali ar gapsaraperi da magito minga ase ghia pidape chadu kho magram tsarmoidgine sakha isa sakho da mekhis kvesh kho gadaviri sajaro mokhele kho kargat gamakhsenda sajaro mokhele romelits paruli gonia da azlevs khmas an vigats adamiani romelits araris sajaro mokhele magram dashinebuli არიცის მე ჯანდაცვის რაღაცა პროგრამაში მოხდება თუ არა. ეს არის ხომ თავარი რა. Ну, მინდა, ეგა სოციალური პროგრამების გაუქმებით ემუქრებოდა, დახმარების გაუქმებით ადამიანებს. ეს უზარმაზ არის. მე მინდა დაუბრუნდე, რითაც დაიწყე თქვენ ეს გადაცემა. ამ პროცესში ქართული ხალხის გვერდზე და სიმართლის გვერდზე და ავანგარდში დგას ოპოზიცია და ის პარტიები, რომელმაც გადალახეს. ამიტომ მათი ბულინგი Facebook-ზე იქნება თუ კომენტარებში თუ სატელევიზიოში, ამას კი ავიტათ, მაგრამ საქმეს არ შველის. Უბრალოდ საერთო საქმეს არ შველის. Მოდი დავაკონკრეტოთ. მე მოუწოდებ ყველას, მეგობრებო, ბულინგი კი არა, კონკრეტული წინადადები მოგვეცით. Tu gapt rame upro meti sgaketeba ro tavazot siamonebit miwidot ai ekhe magaze minda kitkhot zustat ekhe qelaze martevia zikhar da oi erti ama da miatsa ragatsa problema ki ar ar ekhe chue rats lanzgva da ezo tkuat es bulingi gaviaret მაგე ბოხარ პოლიტიკაში უნდა იცოდე რომ ეს ამის ნაწილია, მაგრამ საჯაროების ნაწილია. ლაპარაკია, მეგობრებო, ლაპარაკია ძალიან სერიოზულ საკითხზე. ეხლა ერთობა, ერთიანობა და ესე თქვა, კონსტრუქციული კრიტიკა არის ძალიან მნიშვნელოვანი. კონკრეტული წინადადებები, ეს გააკეთეთ, ის მოდით შტაბი გვა გახსნილი, მობრძანდით გვერდში დადექით, იმიტომ რომ ეს არის კიდევ მეორე, რომ ორ დღეში და სამ დღეში საკითხი არ გადაწყდება. და ამ შტაბზე მინდა რომ ზუსტად გამბედაობა, ჭირდება მოთმინება და ურყევი ნება. ჩვენ ამ ქვეყანაში ერთხელ სამუდამოდ გადავტეხოთ რუსული ხელისუფლება. ეს არის თავი და არ ამარტო არჩევნების, ესე თქვა, ახალი არჩევნების და მე დღეს ბრიფინგს რომ ვუსმენდი, დავაკვირდი ერთ რამეს, სხვათა შორის და ქალებმა, ლიდერებმა გააკეთეს განცხადებები და ყოველას ჰქონდა ანუ სამ მიმართულებაზე იყო საუბარი. ერთი მიმართულება იყო სწორედ მტკიცებულებების საკითხი, რაზეც ანადოლიძე მისაუბრა, ქუჩის პროტესტის საკითხზე ისაუბრა ელენე ხოშტარია. თინა ბოკუჩავა საუბრობდა, უფრო მე აქცენტები მე ასე დავინახე ყოველ შემთხვევაში საერთაშორისო პარტნიორებთან მუშაობა არალეგიტიმურად ამ არჩევნების ცნობაზე და ასე შემდეგ. სავარაუდოდ ასეც განაწილდება, ეს ჩემი აზრია, ყოველ შემთხვევაში თქვენი მუშაობის პრინციპი, აი პროდასალური კოალიციის. როდესაც თქვენ საუბრობდით შტაბზე და კიდევ მეორე ორგანო ახსენეთ ასევე შტაბის გარდა რაღაც საკონსულტაციო საბჭო, თუ არ ვცდები, აი ამ საბჭოში, შტაბში მხოლოდ ოპოზიცია ხართ, იმიტომ რომ თქვენ თქვით და მართლაც უდიდესი საქმე გააკეთა არასამთავრობო ორგანიზაციებმა. არიან უამრავი აქტიური ადამიანი, აქტივისტები, ვისაც მეტი გამოცდილება ქუჩის პროტესტის მოწყობაში შეიძლება. თუ ეს ადამიანი, ამ ადამიანებს მოიწვევთ? კი, არა, მაგას ყოველგვარი კომპლექსის გარაშია. ყველა ჩვენ მოიწვევთ მათაც და რაღაც ერთობლივად გააკეთეთ. ოპოზიცია იბრძოლა და დადო შედეგი. Am masale bisericii. Am masale bisericii. Partiul, este cu atât mai gaertiane, băieți, șeuzle beli, icnebuda, romara, este te organizezi cu orțari saia, este cu atât saia ta șeuzle cam ce rol obișnuit, uam rau, iar mi-a venit cam o chestie, da, erzo pe rebi, romle bici, movidne, da, tau și este cu atât facte de movitane. Ștabi, argulis cu smarto, opoziții gaertiane, ba ștabi, imitom kvia, rom hvela mokalake, hvela organizația, romelic, ibrzus, am kvekanaši, თავისუფლებისთვის და სამართლიანობის აღსადგენად კარები არის ღია. Მე გითხარით, რომ შტაბში არსებობს სტრატეგიული კომუნიკაციების, ასე თქვათ, ჯგუფი, არსებობს ჯგუფი დღეს ჩამოყალიბდა აქციების მაორგანიზებელი, რომელშიც არა მარტო პარტიულები არიან მოწვეულები, არამედ ის ადამიანებიც აქვთ გამოცდილება. ეხა იქ თქვა, ხვალ რატო არ დაინიშნა ზე, ყველაფერს აქვს თავისი ახსნა. ეს ხო არ ხდება უბრალოდ სპონტანურად, ხო? ლაპარაკია, რომ კვირა ცოტა ძიმე დღე არის, ხალხი გასულია, ისვენებს, ორ შაბათი მაინც სამუშაო დღის ბოლოა, ტრანსპორტის თემა, უამრავი რაღაცა. კიდევ მეორედ მე არა ვარ აქციების სპეციალისტი, მაგრამ იქ როცა იყო მის ჯელობა ძალიან ბევრმა ადამიანმა თქვა, რომ ეს ჯობია. ხო, არგუმენტებზეა ლაპარაკი. Ну თუ არ გაამართლეს, შევცვლით ამას, მაგრამ ეს არ არის მთავარი. მთავარი არის, რომ პროტესტი არსებობს ჩვენ ამორჩეველში, პროტესტი არსებობს ქვეყანაში, ამას ჩვენ არ დაუთმობთ, არავითარ შემთხვევაში არ დაუთმობთ, არანაირი ესე თქვა ფოჩებიანი კამფეტი
Iar შეიძლება გაიცვალოს ხოჩებიან კამპანიის მეორეც რომ დავამატო ეგამ რაც წეგან დაგიდოთ სავარაუდო ვერსია ერთ-ერთი რაც შემოგთავაზ ივანიშვილი ხვდება ამერიკის ელჩს ნუ თვითონ ასე თქვა იმ ცნობილი ინტერვიუში კაცის რძეს რომ ეხებოდა ხვდება და დავუშვა ანუ მაინტერესებს ადამიანზე შეიძლება წავიდეს აი ეს ყველაფერი Da, მიიღეს გადაწყვეტილება რაღაც გამოძიებით თუ ცესკოს მიერ გაუქმდეს რამდენიმე უბანი ოპოზიციას წაემატოს პროცენტები პლუს ამისა როგორც ეკამ თქვას მიგვაქვს უკან ეს კანონები იმიტომ რომ ყველა პარტნიორის განცხადებაში ეს კანონები არის ერთ-ერთი მთავარი და პარტნიორები ისე როგორც შარლ მიშელის შემთხვევაში დავასრულებ ბატონო მამუკა გეუბნებია რომ ოპოზიცია უნდა შევიდეს პარლამენტში მეორე შარლ მიშელი აქ ამ ქვეყანაში არ იქნება მე ვიქნები ამის კატეგორიული წინააღმდეგი იმიტომ რომ ჩვენ მე პირადად და სწორად მოვიქეცი ახაც ვამბობ იმიტომ რომ როცა ამხელა ასე თქვა წარმომადგენლობა დგება მასში გახსოვთ ევროკავშირი იყო შეერთებული შტატები იყო შუაში ევროპული საბჭო შარლ მიშელი დოკუმენტს დაერქვა შარლ მიშელი მე მინდა გითხრათ რომ ჩვენ ვენდეთ ჩვენ ვიყავით პირველები ლელო ვისაც დაგველაპარაკნენ იმიტომ რომ ჩვენ დავიწყეთ თუ გაგახსენებთ ჩვენ დავიწყეთ ბოიკოტი ჩვენ ვიყავით ვით პირველი ვინც განაცხადა მაშინ ბოიკოტზე დასვლა ჩვენ ვიყავით მოლაპარაკებების ეპიცენტრში ეს ჩვენ ბევრ ამომრჩეველს არ მოეწონა რომ ჩვენ არ შევედით პარლამენტში იმიტომ რა მოხდა მაინც ყალბდება და ამავდროულად მაგრამ ნახეთ რეალურად ამივიღეთ მე ეს ნათქვამი მაქვს პრეზიდენტსაც უთხარი და შარლ მიშელსაც უეთყვი როცა ვნახავ იმიტომ რომ რაღაცა არსებობს როცა შენ შუამავლად და გარანტორად დგები და არ სრულდება იმაზე შენ თუ არ გაქვს ბერკეტი ზემოქმედების მაშინ ესეთი შუამავალი მე არ მჭირდება მიხვდეთ ამიტომ ეს საკითხები არის ჩვენი გადასაწყვეტი პირველ რიგში რატო ვაგროვებ ჩვენ ამ არგუმენტებს? იმიტომ კი არა, ვიღაცა ჩამოვიდა, იმიტომ რომ ჩვენ ვიცოდეთ პირველ რიგში ამომრჩეველმა, ქართულმა ხალხმა იცოდეს პირველ რიგში, რომ სასტიკად მოგვატყუეს და სასტიკად ჩაგვიტარეს ესე თქვით სპეცოპერაცია. ამიტომ ვერ იქნება თუ ეს არ იქნება ინგა სამართლიანი. ეხლა თქვენ ამბობთ რომ რამოდენიმე უბანი თუ ოლქი გაუქმდეთ. 2000 იმაზე უბანზეა ხო გაუქმებაზე შეტანილი აგეს 2000-ზე მეტზე საიასვა შეტანილი 2000-ზე მეტზე გერმანიაში ესეთი ტიპის არჩევნები ელექტრონული აკრძალულია იმიტომ რომ მიხვდა ის ხალხო ჩვენზე წინარია ხო გაიარეს ეს ეტაპები დემოკრატიის და მიხვდა რომ ფარულობის და ესე თქვა ინკოგნიტობის დაცვის მექანიზმი არ არსებობს ამაში მე ხა გაგახსენებთ არ ვიცი თქვენ დათო გამყრელიძე ყავდათ და მაგარი სოფტვეარი შევქმნით ჩვენ არჩევნების წინ ხო და გვითხრათ ამის ორგანიზმ და გითხრათ რომ როცა 80 ადამიანი იჯდა და მომენტალურად ონლაინში iCloud-ზე ატვირთული ინფორმაცია, რომელსაც გვიგზავნიდნენ, ჩეკი რო იბეჭდებოდა, გვიგზავნიდნენ, იმიტომ შეხდებოდა შედარება. და ყველა დაემთხო და მივხვდით 15 წუთში მივხვდით, რომ პრობლემა და გაყალბება მანამდე მოხდა. თორე მანქანა ითვლიდა ნორმალურად, გესმით? და ითვლიდა ნორმალურად მანქანა, აღმოჩნდა რომ აი ეს პასპორტები, ეს პირადობის ნომრებით ეხა აღარ მოყვები, იმიტომ რომ ჩემამდე ძალიან ბევრი მოყვა ეს ყველაფერი. ამიტომ უფრო სხვა თემაზე მინდა გავამახვილო თქვენი ყურადღება. ამ ქვეყანაში ეს არჩევნები იქნა მიტაცებული. ჩვენ ვიბრძოლებთ იმისათვის, რომ ახალი არჩევნები იქნას დანიშნული და მივახცევთ ამას ყველა მეთოდით, მშვიდობიანი პროტესტიდან დაწყებული, დოკუმენტალური, ესე თქვათ, საბუთების წარდგებით და ასე შემდეგ, საერთაშორისო გამოძიების ჩამოყვანით. Da, ამავე დროს ყველა უნდა მიხვდეს რომ ამ პერიოდში ყოველ დღე ჩვენი ქვეყანა იზოლაციაში ხდება. ყოველ დღე იზოლაციაში ხდება. გუშინ გამოგვიცხადეს რომ შეჩერდა ევროკავშირთან მოლაპარაკებები, შეჩერდა დაფინანსება, შეჩერდება მომავალი დაფინანსება და ეხლა მე მგონი ყველა გამოფხიზდეს და მიხვდეს რომ დაფიქდეს ის 50 ლარი ღირს ან რაღაცა სამსახურში, რაღაცა საყვედურის ან სამსახურის დაკარგვა თუ ქვეყნის დაკარგვა ღირს. ეს არის, ამიტომ მე რა თქმა უნდა კიდე მინდა არკან გაიგოს თავის თავზე იგრძნობენ ეკონომიკური წნეხიც ხო იქნება ალბათ მაშინ ის ადამიანები მაშინ უფრო იგრძნობენ მე მინდა მივმართო აი ვისარგებლო შემთხვევები და მივმართო იმ ადამიანებს კი ბატონო 5 წუთი გვაქვს და შეგიძლიათ მივმართო მინდა მოგმართოთ იმ ადამიანებს რომელიც ამ სქემაში იყავით ჩართულები მესმის ახლა რასაც ვამბობ მაგრამ მაინც ვწდი ამ ამბავს რო თქვენ შეგიძლიათ ეს პროცესი გადაარჩინოთ თუ აი ამ ჩართული ვინც იყავით ამ პროცესში
ვაჟკაცურად გამოხვალ ჩვენ შტაბში მოხვალ და ითქვით რომ თქვენ იყავით ამ პროცესში ჩართული და აი ამ სქემის ნაწილი იყავით. იმიტომ რომ აქ არ არის ლაპარაკი 1 2 და 3 ადამიანზე. Აქ არის ლაპარაკი 1000-ობით ადამიანზე, ვინც მიიღო ამაში მონაწილეობა. Ჩვენ გარანტიას გაძლევთ, გარანტიას გა ესეთ ადამიანებს შეუკრით ყველანაირ გარანტიას მომავალში რომ ვაპატიოთ ეს დანაშაული. Მაგრამ ვინც ესე ცვლის რომ ეს მათ შერჩებად პირობას გაძლევთ, პირობას გაძლევთ, რომ თავისუფალი სასამართლოს პირობებში ყველას მოგეთხოვებათ კანონის ძალით უმკაცრესი ესე თქვა სასჯელი. Იმიტომ ეს არის სისხლის სამართლის. ეს არის ქვეყნის ღალატი. Da, დაწყებული პოლიტიკოსები და ვინც ამას ჩართული იყავით, რიგით მუშაკამდე, ვინც ეს შეასრულა, ესე თქვა უბანზე თუ ოლში. Მადლობა, უნდა დავასრულოთ მამუკა და მოკლედ დანარჩენს უკვე იტყვით აქციაზე, რომელიც დაანონსდა, ეს არის პროცესი. მეგობრებო, ეს არის პროცესი. Ჩვენ გვჭირდება გვერდში დგომა, ახლა ერთმანეთის გვერდში დგომა, ჩვენ გვჭირდება მუდმივი პროტესტი და ყველა უბანზე მუშაობა იმისათვის, რომ არ გავატანოთ ჩვენი ქვეყანა რუსებს და პუტინს და ბიძინა ივანიშვილს სადღაც. Აი ეს არის ნომერ პირველი ამოცანა. Მადლობა, წარმატებები, წარმატებები ამ ბრძოლაში. ხაზარაძე, კოალიცია ძლიერი საქართველოს ლიდერი საუბრობდა ეთერში.